მოგესალმებით, ჩვენი ინტერვიუ მინდა დავიწყოთ ნატოსა და საქართველოს ურთიერთობებით. Რა ეტაპზე ვართ ახლა და რა შეიძლება გაკეთდეს მეტი ნატოს მხრიდან საქართველოს თავდაცვითი შესაძლებლობების გასაძლიერებლად? Დიდი მადლობა მოწვევისთვის. Ურთიერთობები საქართველოსა და ნატოს შორის ძალიან კარგ მდგომარეობაშია. Ჩვენ ორმხრივად თანამშრომლობთ და ვიყენებთ ყველა ინსტრუმენტს, რომელიც გაგვაჩნია პარტნიორებთან სამუშაოდ. Კერძოდ, საუბარი მაქვს პრაქტიკულ თანამშრომლობაზე იმარხებით, რომლებსაც სამხედროები იყენებენ. Ჩვენ მუშაობთ ძალიან ბევრ სფეროში, მათ შორის კიბერუსაფრთხოების სფეროში, ჰიბრიდულ საფრთხეებზე და საზღვაო უსაფრთხოების სფეროში, სპეციალური ოპერაციების ძალების კუთხით. Ჩვენ შესანიშნავ სამუშაოს ვასრულებთ, რათა საქართველოს შეიარაღებული ძალები იყოს უფრო მეტად თავსებადი ნატოს ძალებთან და რომ გაიზარდოს მათი პროფესიონალიზმი. Ჩვენ გაწეული სამუშაოთი ძალიან კმაყოფილები ვართ. შესაბამისად, საქართველოსთან ურთიერთობა ძალიან კარგ დონეზეა. ეს ასე იყო ბოლო წლებშიც. ამჟამად ჩვენ მოხარულები ვართ ევროკავშირის მიერ მიღებული გადაწყვეტილებით, რომ საქართველოს მიენიჭა ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი. ეს შესანიშნავი ამბავია საქართველოსთვის და ასევე საერთაშორისო საზოგადოებისთვისაც. კერძოდ კი ისეთი ორგანიზაციებისთვის, როგორიცაა ნატო, რომელიც დიდად აფასებს საქართველოსთან არსებულ პარტნიორობას და ჩვენ გვჯერა, რომ ეს პარტნიორობა რაც შეიძლება მткиცე უნდა გავხადოთ. ნატოს ღია კარის პოლიტიკასთან დაკავშირებით. საქართველოს კონსტიტუციაში მკაფიოდ წერია, რომ ნატოს წევრობა არის ქვეყნის მიზანი. მაგრამ ჯერაც თუ არა ნატოს წევრებს, რომ ეს არის საკმარისი იმის სათქმელად, რომ საქართველოს ნატოში გაწევრიანება შეუქცევადია. ჩვენ გვჯერა ღია კარის პოლიტიკის, რომელიც ნატოს სადამფუძნებლო ვაშინგტონის შეთანხმებაშია გაწერილი. ნატო ერთგულია 2008 წელს მიღებული გადაწყვეტილებისა, რომელშიც მკაფიოდ განაცხადეთ, რომ საქართველო და უკრაინა რაღაც მომენტში გახდებიან ჩრდილო ატლანტიკური ალიანსის წევრები. ეს არის პროცესი, რომელიც უნდა წარიმართოს. ეს არის გადაწყვეტილება, რომელიც ალიანსმა უნდა მიიღოს. ეს პოლიტიკური გადაწყვეტილებაა, რომ საქართველოს ალიანსში ინტეგრაცია მოხდეს. მაგრამ როგორც ვთქვი, პრაქტიკული თანამშრომლობა საქართველოსთან ძალიან კარგად მიმდინარეობს. ჩვენ გსურს ვიხილოთ ის რეფორმები, რომელთა იმპლემენტაციასაც ითხოვდით და ამავე დროს ევროკავშირს აქვს საკუთარი მოთხოვნები. ჩვენ ერთობლივად მუშაობთ, რათა ვიხილოთ საქართველოს მიერ ევროატლანტიკური გზის შესრულება. ჩვენ უახლოვდებით 2024 წლის მნიშვნელოვან არჩევნებს. ხომ არ გეგმავს ნატო არჩევნებზე დამკვირვებლების გამოგზავნას და ზოგადად როგორია თქვენი მოლოდინი? ჩვენ როგორც ორგანიზაცია არ ვაგზავნით არჩევნებზე დამკვირვებლებს, მაგრამ ნატოს საპარლამენტო ასამბლეას, რომელიც შედგება ნატოს წევრი ქვეყნების პარლამენტების წევრებისგან, აქვს შესაძლებლობა, თუ ასეთი გადაწყვეტილება იქნება მიღებული, გამოაგზავნონ საარჩევნო დამკვირვებლები. თუმცა ეს არა ნატოს, არამედ ნატოს საპარლამენტო ასამბლეის გადასაწყვეტია. ეს დამოუკიდებელი ორგანიზაციაა. ჩვენ ნატოში ველოდებით, რომ არჩევნები იქნება სამართლიანი, კონკურენტუნარიანი და თავისუფალი. ეს არის ის გზავნილი, რომელიც გადავეცით თქვენ ხელისუფლებას. ასეთი არჩევნების მოლოდინი გვაქვს საქართველოში, ისევე როგორც ყველა ჯანსაღ დემოკრატიაში. ბოლოს NDA-ის მიერ გამოქვეყნებული მონაცემებით საქართველოს ნატოში გაწევრიანების მხარდაჭერა 6%-ითაა შემცირებული. მიუხედავად ამისა, ეს მხარდაჭერა მაინც მაღალია და 67% შეადგენს. თუმცა, ხომ არ ფიქრობთ, რომ ეს შემცირება გამოიწვია რუსეთის მოთხოვნამ, რომ საქართველო და უკრაინა არ უნდა გაწევრიანდნენ ნატოში? არა, მე ასე არ ვფიქრობ. გულსფელად მჯერა, რომ თქვენი მოსახლეობის მხარდაჭერა ნატოსადმი ძალიან ძლიერია. ის ყოველთვის იყო 70-დან 80%-ამდე. ის ფაქტი, რომ 5-6%-იანი კლება შესაძლოა დაკავშირებული იყოს იმ ფაქტებთან, რომ ევროკავშირთან დაახლოების პროცესი უფრო სწრაფად განვითარდა. თუმცა მე არ ვფიქრობ, რომ ეს დაკავშირებულია რუსეთის პოზიციასთან. ჩვენ ძალიან მკაფიოდ ვაცხადებთ, რომ ქართულმა ხალხმა თავად უნდა მიიღოს გადაწყვეტილება საკუთარ მომავალთან და უსაფრთხოების მოწყობასთან დაკავშირებით. ჩვენ ამას კლავაც დაუჭერთ მხარს. მე მჯერა, რომ თქვენ სანდო ხელში ხართ. ვიდრე მოსახლეობას აქვს მტკიცე მხარდაჭერა საქართველოს ევროატლანტიკური გეზისადმი, ჩვენ ნატო და საქართველო გავაგრძელებთ ერთად მუშაობას. გასულ კვირას ამერიკის შეერთებული შტატების სენატმა დაამტკიცა სამხედრო ბიუჯეტი. დოკუმენტში ვკითხულობთ, ამერიკის ინტერესებში შედის, რომ ჩრდილოატლანტიკურმა ალიანსმა მიიღოს ძლიერი სტრატეგია შავი ზღვის რეგიონისთვის. მუშაობენ თუ არა ნატოში ამ სტრატეგიაზე და თუ საუბრობთ საქართველოსთან მისი როლის შესახებ? შავი ზღვის რეგიონი ნატოსთვის სტრატეგიული მნიშვნელობისაა და ეს მკაფიოდ არის ჩაწერილი ჩრდილოატლანტიკური ალიანსის სტრატეგიულ კონცეფციაში, რომელიც 2022 წელს მადრიდის სამიტზე დამტკიცდა. ჩვენ ამ რეგიონს განვიხილავთ როგორც უკიდურესად მნიშვნელოვანს ევროატლანტიკური სივრცისთვის. ამ კონტექსტში უკრაინაში ომის დაწყებამდე ჩვენ ვატარებდით სამხედრო საზღვაო ცნებს შავ ზღვაში. ნატოს გემები ჩერდებოდნენ საქართველოს პორტებში. ჩვენ მჭიდროდ თანამშრომლობდით საზღვაო სფეროში. ახლა ეს შეუძლებელია, მაგრამ შავი ზღვა კვლავაც რელევანტურია ნატოსთვის. ის არის ჩვენი სამ
სამხედრო გეგმების შემადგენელი ნაწილი და შავი ზღვა არის იმ დისკუსიის ნაწილი, რომელსაც მართავთ როგორც ნატოს წევრ ქვეყნებთან, ისე პარტნიორებთან ამ რეგიონში. ამავე დროს ჩვენ ხედავთ, რომ რუსეთი გეგმავს შავ ზღვაში ახალი სამხედრო ბაზის მოწყობას, კერძოდ საქართველოს იმ ნაწილში, რომელიც რუსეთს აქვს ოკუპირებული. Რა სახის საფრთხეს აჩენს ეს ფაქტი ნატოსთვის და როგორი იქნება რეაგირება? Რა თქმა უნდა, ყოველთვის როდესაც ხედავთ რუსეთის მხრიდან ცდელობას გაზარდოს წარმომადგენლობა იმ სივრცეში, რომელიც ჩვენს უშუალო სიახლოვესაა, ეს იწვევს შეშფოთებას. თუმცა, როგორც გითხარით, შავი ზღვა დღეს უკვე განიხილება რეგიონული სტრატეგიული მნიშვნელობის მქონე სივრცედ და შესაბამისად ის არის ნატოს სამხედრო გეგმების შემადგენელი ნაწილი. შესაბამისად, თუ ჩვენ დავინახავთ ამის საჭიროებას, ნატოს ექნება შესაძლებლობა და ნება, რომ ვიმოქმედოთ. თუ ჩვენ თავს დაგვესხმებიან, ან დავინახავთ, რომ ეს ჩვენ გვემუქრება. Ჩვენ ხედავთ, რომ რუსეთის მიერ ოკუპირებულ ტერიტორიებზე ადამიანის უფლებების დარღვევის შემთხვევები მატულობს, მათ შორის სამწუხაროდ გვაქვს საქართველოს მოქალაქეთა მკვლელობის შემთხვევებიც, მათი გატაცების ფაქტები. როგორ შეუძლია ნატოს დაეხმაროს საქართველოს ასეთი დანაშაულების პრევენციაში? ამის გაკეთება ორი გზით არის შესაძლებელი. უპირველეს ყოვლისა, ჩვენ მუშაობთ საქართველოსთან მისი შესაძლებლობების გასაძლიერებლად. ამასთან ერთად, ნატოს ოფიციალურ პირებთან მუშაობთ და ვზრდით შემაკავებელ გზავნილებს. ეს არის ის გზავნილები, რომელთაც დანარჩენ მსოფლიოს მიმართავთ და კონკრეტულად კი რუსეთს. ჩვენ ძალიან ნათლად ვამბობთ, რომ ხარს უჭერთ საქართველოს სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას. ეს გახლავთ თანმიმდევრული გზავნილი, რომელიც ბრიუსელიდან მოდის. ჩვენ ყოველთვის გვაქვს რეაგირება და პირადად მეც უსამძიმრებ საქართველოს მოკლული მოქალაქეების ოჯახებს, როდესაც ასეთი რამ ხდება. ამ გზავნილებით ვაჩვენებთ, რომ ნატო გააგრძელებს საქართველოსთან მუშაობას, საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერას და ყოველთვის დაგმობს რუსეთის ასეთ ქმედებებს. გადავინაცვლოთ რეგიონულ საკითხებზე. ჩვენ ვნახეთ, რომ სომხეთი და აზერბაიჯანი საუბრობენ სამშვიდობო შეთანხმებაზე. თქვენ სულ ცოტა ხნის წინ შეხვდით ორივე ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრს. რას ნიშნავს ეს პროცესი მთელი რეგიონისთვის და ნატოსთვის? ჩვენ პრიად ოპტიმისტურად ვართ განწყობილები იმ ერთობლივი დეკლარაციისადმი, რომელსაც ხელი მოაწერა სომხეთის პრემიერ-მინისტრმა ნიკოლ ფაშინიანმა და აზერბაიჯანის პრეზიდენტმა ილჰამ ალიევმა. როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, მე სულ ცოტა ხნის წინ შევხვდი ორი ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრებს. ეს შეხვედრა შედგა სკოპიეში, ეუთოს მინისტერიალის ფარგლებში. ასევე მქონდა შესაძლებლობა სხვადასხვა დროს შევხვედროდი სომხეთისა და აზერბაიჯანის ლიდერებსაც. ჩვენი აზრით, ის რაც ხდება, ძალიან კარგია, რატომ ხარს უჭერს სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის ურთიერთობების ნორმალიზაციას. ჩვენ მხარს უჭერდით ძალისხმევას, რომელიც ნორმალიზაციისკენ იყო მიმართული და რომელიც მოდიოდა როგორც ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ისევე ევროკავშირიდან, ასევე სომხეთსა და აზერბაიჯანის ომხრივ ძალისხმევასაც. დატო ამ ხარდაჭერას გააგრძელებს. ჩემი აზრით, ნამდვილად ფუნდამენტური საკითხია, რომ კავკასიაში სტაბილურობა დაცული იყოს, არ მხოლოდ იმ სამუშაოს ფარგლებში, რომელსაც ნატო ატარებს საქართველოში, არამედ იმ სტაბილურობის ფარგლებში, რომელიც შეიძლება მოიტანოს აზერბაიჯანისა და სომხეთის ურთიერთობის ნორმალიზება. შემდეგი კითხვა სომხეთს ეხება. სომხეთის პრემიერ-მინისტრმა ნიკოლ ფაშინიანმა არაერთხელ განაცხადა, რომ ერევანი უსაფრთხოების პოლიტიკის დივერსიფიკაციას ახდენს. ხედავთ თუ არა სომხეთის მხრიდან ნატოსთან დაახლოების ინტერესს? ჩემი აზრით, სომხეთმა ძალიან კაფიო გადაწყვეტილება მიიღო ცვლილება შეიტანოს საგარეო პოლიტიკაში. გარკვეული დისტანცირება მოახდინოს მოსკოვისგან. ეს არის ის, რასაც ჩვენ მივესალმებით. სომხეთის მოქალაქეებს აქვთ თავისუფლება, რომ თავად მიიღონ გადაწყვეტილებები და მათ ეს გადაწყვიტეს. ჩემი აზრით, სომხეთმა უკვე დაიწყო დაახლოება ჩვენთან. ისინი ითხოვენ მეტ თანამშრომლობას, ითხოვენ მეტ პოლიტიკურ დიალოგს და ნატოს წარმომადგენლობის გაზრდას ჩვენ ურთიერთობებში. ჩვენ მივესალმებით ჩვენი პარტნიორების გადაწყვეტილებებს, რაც ჩვენ გვჯერა, რომ კარგია რეგიონის სტაბილურობისთვის. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ომი უკრაინაში უკვე ორი წელია გრძელდება. ნატოს გენერალურმა მდივანმა გასულ კვირას თქვა, რომ თუ რუსეთი გაიმარჯვებს, არსებობს საფრთხე, რომ ის თავს დაესხმება სხვა ქვეყნებს. ფიქრობთ, რომ საქართველო ჯერ კიდევ შეიძლება იყოს პუტინის სიაში და რა რეაგირება იქნება ნატოს მხრიდან, თუ რუსეთის აგრესია განმეორდება? დღეს ჩვენ ვერ ხედავთ ამის საფრთხეს. ჩვენ ვერ ხედავთ საფრთხეს, რომ რუსეთი აპირებს საქართველოში შეჭრას. ამ კითხვას გასული წელიწად ნახევრის განმავლობაში ხშირად მისვამდნენ. ჩვენ გვჯერა, რომ არსებობს ჰიბრიდული დასხმების საფრთხე, კიბერსივრცეში და მავნებლური ჩარევის რისკები. სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ მადრიდის სამიტზე დავამტკიცოთ ამ საჭიროებებზე მორგებული მხარდაჭერა, რომ დავეხმაროთ საქართველოს ამ ვითარებაში. ეს სხვათა შორის არა მხოლოდ საქართველოს, არამედ ყველა სხვა ქვეყანას, რომელთაც ჩვენი მოსაზრებით ანალოგიური საფრთხე ემუქრება, როგორიცაა მოლდოვა ან ბოსნია-ჰერცეგოვინა. თუ ამ საბოლოო ჯამში პუტინი მოიგებს, მე შემიძლია დავეთანხმო ნატოს გენერალურ მდივანს, რომ პუტინის და რუსების სხვა ომების ჩართვის შესაძლებლობა გაიზრდება. ამ ეტაპზე საჭიროა უკრაინის მხარდაჭერა იმდენად, რა
რამდენადაც ეს შეგვიძლია, რათა უკრაინამ ამ ომში გამარჯვება შეძლოს. Და რომ მათ უკეთესი შანსები ჰქონდეთ როგორც ბრძოლის ველზე, ან მოლაპარაკებების მაგიდასთან, თუ ისინი მოლაპარაკებებს გადაწყვეტენ. Თქვენ ახლა საინტერესო რამ თქვით? Თქვენ თქვით, რომ თუ რუსეთი საბოლოო ჯამში გაიმარჯვებს ამ ომში, ანუ ნატო უშვებს ამ შესაძლებლობას და მოვლენების ამ სცენარით განვითარებას? Ასეთი სცენარი ყოველთვის არსებობს, თუმცა ჩვენ ამ სცენარზე არ მუშაობთ. Მე უბრალოდ კომენტარი გავაკეთე ნატოს გენერალური მდივნის განცხადებაზე, რომელიც თქვენ ახსენეთ. Ჩვენ დღეს განვიხილავთ მხოლოდ ერთ შესაძლებელ სცენარს, რომ დავეხმაროთ უკრაინას, რომ უკრაინელებს მივცეთ საუკეთესო შესაძლებლობა გაიმარჯონ ბრძოლის ველზე, ან რომ მათ ჰქონდეთ საუკეთესო შესაძლებლობა მოლაპარაკებების მაგიდასთან, თუ ისინი ამას გადაწყვეტენ. ჩვენ არ სპეკულირებთ რუსების მიერ ომის მოგებით, თუმცა ეს შესაძლებლობა ყოველთვის არსებობს. ამ ეტაპზე ჩვენ გვჭირდება, რომ უკრაინის მხარდაჭერა გაგრძელდეს. იმდენად, რამდენადაც ეს შეგვიძლია. ეს გახლავთ ნატოს პრიორიტეტი. ამავე დროს ჩვენ ვხედავთ, რომ უკრაინის სამხედრო თუ ფინანსური მხარდაჭერა მნიშვნელოვნად შემცირებულია, მათ შორის ნატოს წევრი ქვეყნებისაგან, ამერიკის შეერთებული შტატების ჩათვლით, სადაც ამ საკითხზე პოლიტიკური უთანხმოება არსებობს. თუმცა სხვა ქვეყნებიც იწყებენ ყოყმას. არსებობს თუ არა საფრთხე, რომ ნატო უკრაინის ომით დაიღლება? ამ ეტაპზე არა. ჩვენ ვესაუბრებით ნატოს წევრი ქვეყნების ლიდერებს და ჩვენ ვერ ვხედავთ უკრაინის მხარდაჭერის შესუსტებას. ჩვენ ვერ ვხედავთ ყოყმას. სულ რაღაც ერთი თვის წინ ნიდერლანდებმა დაამტკიცა $2.5 მილიარდი ღირებულების მხარდაჭერის პაკეტი. ამავე დროს ამერიკელებმა დაამტკიცეს 10 მილიარდიანი პაკეტი. ახლა 60 მილიარდიანი პაკეტია წარდგენილი კონგრესში, რომლის დამტკიცებაც გადაიდო, მაგრამ ეს ნამდვილად დამტკიცდება და ეს მალე მოხდება. ასე რომ ამ ეტაპზე მაინც ლიდერებთან გამართული მოლაპარაკებების გათვალისწინებით ჩვენ ვერ ვხედავთ უკრაინის მხარდაჭერის შესუსტებას. ჩვენ გვჯერა, რომ ახლა არსებობს მკაფიო რწმენა და პოლიტიკური ნება უკრაინის მხარდაჭერის გაგრძელებისა, ვიდრე ეს საჭირო იქნება. Ჩასულ გულას ჩვენ ვიხილეთ, რომ რუსული დრონები ჩამოვარდა რუმინეთის ტერიტორიაზე, ანუ ნატოს ტერიტორიაზე. ამ კონტექსტში მინდა გითხოთ, სად გადის ნატოსთვის წითელი ხაზი უკრაინის ომში? ჩვენ რუმინეთის ხელისუფლებასთან მუდმივ კონტაქტზე ვიყავით და გქონდა ინფორმაცია. სწორედ რუმინეთი იყო დაზარალებული იმ დრონის ჩამოვარდნის გამო. ჩვენ მუდმივად გმობთ რუსეთის მხრიდან სამოქალაქო ინფრასტრუქტურაზე თავდასხმებს. ეს მკაფიო გზავნილია. რუსები თავს ესხმოდნენ სამოქალაქო ინფრასტრუქტურას, რომელიც ნატოს ტერიტორიასთან ძალიან ახლოს მდებარეობს. გულწრფელად რომ გითხრათ, ამ შემთხვევაში არც ნატოში და არც რუმინეთში ვერ ხედავენ იმას, რომ დრონის ჩამოვარდნა განზრახ მოხდა. ჩვენი რწმენით ეს იყო ინციდენტი. ჩვენ ვაგრძელებთ სამოქალაქო ინფრასტრუქტურაზე თავდასხმების დაგმობას, მაგრამ რადგანაც ვერ ხედავთ, რომ ეს განზრახ ხდება, ამიტომ სხვა სახის რეაგირებას არ ვიმართავთ. ანუ ჩვენ უნდა ვნახოთ თავდასხმა უშუალოდ ნატოს ტერიტორიაზე, რომ ვიხილოთ ალიანსის პასუხი? ნატოს მეხუთე მუხლის ამოქმედება ხდება ალიანსის ერთ-ერთი წევრი ქვეყნის ინიციატივით. მას შემდეგ, რაც ალიანსზე შეიარაღებული თავდასხმა ხდება. რუმინეთის შემთხვევაში ჩვენ ვერ ვნახეთ მეხუთე მუხლის ამოქმედების ინიცირება და ვერ შეიარაღებული თავდასხმა. ჩვენ ვერ დავინახეთ ამის განზრახვა. ზოგადად საჭიროა შეიარაღებული თავდასხმა და ერთ-ერთი წევრის ნება. აამოქმედოს ნატოს მეხუთე მუხლი.